პირდაპირ ეთერშია შაბათის ქრონიკა თეა სიჭინავასთან ერთად. საღამოშიდობისა ეს არის ქრონიკა რვაზე ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ქართული ოცნების 10 წლიანი გეგმა. თითოეულმა სამინისტრომ თავისი უწყების მიხედვით კონკრეტული გეგმები წარმოადგინა, რომელ წელს თუ რას უნდა მიმართოს. აუბრუნდეთ იმ ნიშნულებს, რაც ჰქონდა 2020 წლის დასაწყისისთვის და შემდეგ უფრო მაღალი ტემპი და დინამიკით გააგრძელოს ამ ქვეყანამ განვითარება. როგორი იქნება პრიორიტეტები? პირდაპირ ჩართვა რამდენიმე წუთში. Амбициური საარჩევნო რეფორმისთვის. ვენეციის კომისიის რეკომენდაციები აუცილებელია რომ განხილული იქნას და გათვალისწინებული. ცვლილებები უნდა შევიდეს კანონპროექტში და ჩვენ რა თქმა უნდა ამ ცვლილების შემდეგ დაუჭერთ ხარს კანონპროექტში. ვიმედოვნებ რომ პარლამენტი გამოიყენებს ამ სესიის დარჩენილ რამდენიმე დღეს და შეიტანს იმ ძირითად რეკომენდაციებს, რომლებიც ვენეციის კომისიამ წარმოადგინა. რა წერია ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის დასკვნაში? მართველი გუნდი სამომავლო სახელმძღვანელო გეგმის შესაქმნელად ბორჯომში შეიკრიბა. დღეს მთელი დღის განმავლობაში უმრავლესობა მინისტრებისგან საკუთარი მიმართულების შესახებ პრეზენტაციებს ისმენდა. როგორც მართველ ძალაში განმარტავენ, ეს 10 წლიანი გეგმა მოიცავს ყველა იმ საჭიროებას, რომელიც მოსახლეობისთვისაა პრიორიტეტი და ის ნებისმიერი მომავალი მთავრობისთვის ერთგვარი გზამკვლევი უნდა გახდეს. უფრო მეც მთავრობის სამომავლო გეგმების შესახებ მეგი ნარსავიძე გვიმბობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. მეგი გისმენთ. მართალ გუნჩი თანხმდებიან რომ ყველა ქვეყანას სჭირდება ისეთი დოკუმენტი რომელიც ქვეყნის განვითარების ეტაპებს დეტალურად გაწერს. სწორედ ამიტომ მუშავდება პრემიერის ინიციატივით 10 წლიანი სამოქმედო გეგმა რომელიც არაერთ მიმართულებას მოიცავს. მათ შორის მთავარი მიმართულება იქნება პანდემიისგან გამოწვეული ზიანის დაძლევა, იმ ეკონომიკური ზიანის რომელიც ქვეყანას კოვიდ პანდემიამ მიაყენა. უკვე სრულად მოусმინეს მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას უმრავლესობის წევრებმა გამოიკვეთა არაერთი პრიორიტეტი, მათ შორის სოფლის მეურნეობის განვითარება, ასევე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები და ასევე ყურადღება გამახვილდა გარემოს დაცვაზეც. უფრო მეტ დეტალს ამ სამოქმედო გეგმის პუნქტებთან დაკავშირებით მოსახლეობა გაიგებს მას შემდეგ, რაც პარლამენტში პრემიერ-მინისტრი მოხსენების წარდგება. წარდგენილი იქნა ის მიზანი, თუ დეტალურად სამი მიმართულებით 10 წლის თავზე სათხედავთ სისტემას, სათხედავთ განვითარებას და რა ნიშნულზე უნდა იყოს ესა თუ ის მაჩვენებელი. იქნება ეს თეატრების, მუზეუმების, ძეგლთა დაცვის, სპორტის, ფედერაციების, მასობრივი სპორტის თუ ახალგაზრდობის მიმართულებით. 12 სხვადასხვა მიმართულება იყო მიმოხილული ძალიან კონკრეტული შედეგებით. თავი რაც შემიძლია გითხრათ, ეს არის ეკონომიკური ზრდა, თუ როგორი გვექნება ჩვენი რეფორმების და ჩვენი ძალისხმევის შედეგად, როგორი იქნება ეკონომიკური ზრდის შედეგად სიღარიბის დაძლევა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია არაუფრალო ზრდა ზრდისთვის, არამედ ზრდა იყოს ინკლუზიური და აისახოს თითოეული მოქალაქის ჯიბეზე. დღეს ეს პირველი მოსმენა იყო, ასე ვთქვათ, ჩვენი კოლეგების წინაშე წარდეკით, უმრავლესობის წინაშე და შემდეგ ეს პროცესი გაიშლება, ჩავრთავთ საერთაშორისო ექსპერტებს, ჩავრთავთ პარლამენტს და სექტემბრისთვის საბოლოო დოკუმენტი დაიდება. სამინისტროს ფაქტიოდ ყველა მიმართულებას ფარავს ეს 10 წლიანი გეგმები 2020-2030 წლისთვის. კონკრეტულად რა პარამეტრებს უნდა მივახციოთ ეკონომიკური კუთხით, სოფლის მეურნეობისა და ქვების წარმოების ნაცვლში და ასევე რა ტიპის პოლიტიკა უნდა ქონდეს გარემოს დაცვის მიმართულებებზე, ამაზე იყო საუბარი რა თქმა უნდა დეპუტატებთან. პრიორიტეტები რა თქმა უნდა არის მაგისტრალური გზები, რა თქმა უნდა არის წყალმომარაგება, არის კონკრეტული ინდიკატორები, რომლის მიხედვითაც უკვე მოხდება შესაბამისი სტრატეგიის შეფასება, მათ შორის ეს არის მაგისტრალური აღმოსავლეთ-დასავლეთი დერეფნის განვითარება და მისი დიდი ნაწილი 25 წლამდე დასრულება. 2025 წლამდე ყველა ქალაქს ექნება 24 საათიანი წყალმომარაგება. ჩვენ ვისაუბრეთ იმ კონკრეტულ მიმართულებებზე, რომელიც გვაქვს დაგეგმილი პენიტენციური სისტემის მიმართულებით, სამართალშემოქმედების მიმართულებით და სხვა ყველა იმ ძირითადი მიმართულებით, რომლითაც ხელმძღვანელობს იუსტიციის სამინისტრო. სწორედ ამას ემსახურება ჩვენი დღევანდელი შეხვედრა და პრემიერ ღარიბაშვილის ინიციატივა იმის შესახებ, რომ ამ ქვეყანას ერთხელ სამუდამოდ გააჩნდეს გრძელვადიანი ხედვა ყველა მიმართულებით. აქ შემიძლია გითხრათ, ძალიან შთამბეჭდავი პრეზენტაციები ჰქონდათ მინისტრებს. განვითარების სწორ რელსებზე დამდგარი ქვეყანა კიდე უფრო მეტი დინამიკით განვითარდეს და ამასთან დაკავშირებით არსებობს ერთი დოკუმენტი, არსებობს სწორი ხედვა და ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში მომავალი პერიოდის განმავლობაში პირობით. მან ვერ შეძლოს გადახოვა
იმ პოზიტიური გეგმიდან, რასაც საფუძვლად ძალიან მყარი არგუმენტები ექნება, როგორც ეკონომიკის მიმართულებით, ინფრასტრუქტურული განვითარების მიმართულებით, საგარეო კურსთან მიმართებაში და ასე. 10-წლიანი სამოქმედო გეგმა პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მუშავდება და ამ სამუშაო პროცესში ჩართულები იყვნენ როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები, ისე ექსპერტები. მადლობთ მეგი ნარსავიძე საუბრობ და პირდაპირ ეთერში. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის წერილის საფუძველზე ეუთომდა ვენეციის კომისიამ საარჩევნო რეფორმაზე დასკვნა გამოაქვეყნეს. საერთაშორისო პარტნიორები კმაყოფილებასაც გამოთქვამენ, მაგრამ ამავე დროს რიგ საკითხებზე კვლავაც რეკომენდაციებს გასცემენ. კონკრეტულად ვენეციის კომისიაში დადებითად აფასებენ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით შეტანილ ცვლილებებს, საარჩევნო დავების შესახებ მიღებულ წესს. მაგრამ კვლავ რეკომენდაციის რეჟიმში რჩებიან საალქო და საარჩევნო კომისია ის დაკომპლექტებასთან დაკავშირებით ცესკოს მოადგილის დანიშნეს საკითხზე და 100 მეტრის რადიუსის უფრო მეტ კონკრეტიკაზე. დოკუმენტში საუბარია, რომ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე რაიმე ცვლილებები შეტანა მიზანშეწონილი არ არის, მაგრამ ისიც წერია, რომ ქვეყანას უნდა ჰქონდეს გამართული საარჩევნო კოდექსი, რომელსაც ხშირი ცვლილება არ დასჭირდება. საერთო ჯამში დასკვნა პოზიტიურია, აცხადებს ხელისუფლება. ოპოზიცია კი ირწმუნება, რომ დოკუმენტში მათი ყველა შენიშვნაა გაზიარებული. ანა ბერზენიშვილი გაეცნო, როგორც დასკვნას, ისე გამოხმაურებას. როგორი უნდა იყოს ამბიციური საარჩევნო რეფორმა? ვენეციის კომისიის და ეუთო ოდირის ერთობლივი დასკვნა საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებების შესწორებულ პროექტთან დაკავშირებით უკვე ცნობილია. რეკომენდაციები ეხება ცესკოს დაკომპლექტების წესს, ასევე ცესკოს თავმჯდომარის მეორე მოადგილის არჩევას. დასკვნაში საუბარია საარჩევნო უბნებთან 100 მეტრის რადიუსის განსაზღვრაზე. დადებითადაა შეფასებული ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით გაკეთებული ჩანაწერი. ნაწერი ასევე ცვლილებები საარჩევნო დავებთან დაკავშირებით. მართვალ გუნჩი ვენეციის კომისიის დასკვნას პოზიტიურად აფასებენ და შენიშვნების გათვალისწინების პირობას დებენ. ვიცი რომ არის პოზიტიური დასკვნა, ის რომ უფრო მეტი ჩართულობა საჭირო პირველში ხას უსვამს იმაზე, რომ მათ ვინც არ მიიღეს მონაწილეობა ჩაერთონ ამ ეტაპზე მაინც. ფაქტი ერთია, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები აუცილებელია რომ განხილული იქნას და გათვალისწინებული. ამიტომ იმედს ვიტოვებ, რომ ამ კუთხით გაგრძელდება მუშაობა. ყველა შენიშვნა არის საყურადღებო, ამასთან დაკავშირებითაც გვექნება მსჯელობა, ასევე გუნჩი გაივარდება მსჯელობა იმასთან დაკავშირებით და ჩვენ რამდენად ვიმსჯელებთ იმას, რამდენად შესაბამისობაში უნდა მოვიდეს შარლ მიშელის შეთანხმებასთან და შევეცდებით, რომ მაქსიმალური სიზუსტით, აი პედანტური სიზუსტით, როგორც იტყვია შარლ მიშელის შეთანხმება შევასრულოთ. ვენეციის კომისიის რეკომენდაციები არის ისეთი სახის, რომელიც ფუნდამენტურ ცვლილებას არ საჭიროებს ჩვენ მიერ წარდგენილი კანონპროექტის. მთლიანობაში არის პოზიტიურად დანახული ყველა ის ცვლილება, რომელიც ჩვენ მაქსიმალური ჩართულობით შევიმუშავეთ. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის დასკვნაში მათი პრეტენზიებია ასახულით. თუ მართველი გუნდი რეკომენდაციებს გაითვალისწინებს, ოპოზიცია პროექტის მხარდაჭერას გეგმავს. ვეთანხმები ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც არის მათი მხრიდან მოცემული, განსაკუთრებით საარჩევნო ადმინისტრაციასთან, საარჩევნო კომისიებთან დაკავშირებით. შესაბამისი ცვლილებები უნდა შევიდეს კანონპროექტში და ჩვენ რა თქმა უნდა ამ ცვლილების შემდეგ დაუჭერთ ხარს კანონპროექტზე. დიდი ყურადღება აი დათმობილი სწორედ ცესკოს დამოუკიდებელი წევრების არჩევის საკითხისადმი, იმიტომ რომ ეს არის გადამწყვეტი საკითხი. ჩვენ სულ აკენებთ განხილვისას ქართულოსნებას და შეხვედრას, ჩვენ სწორედ ამ საკითხზე ვამხილებთ ყურადღებას. კანონპროექტის ვენეციის კომისიისთვის გადაგზავნას დადებითად აფასებს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი. მისი აზრით მნიშვნელოვანია, რომ ამ მრჩევლების მდობის მოსაპოვებლად საკანონმდებლო ორგანომ რეკომენდაციები გაითვალისწინოს. ახლა მნიშვნელოვანია პარლამენტმა ასახოს გუშინ წარმოდგენილი რეკომენდაციები. დასკვნაში მითითებულია, რომ კანონპროექტში ძირითადი ასპექტები არ იყო შეტანილი და მათი ჩასმა აუცილებელია. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ პარლამენტი გამოიყენებს ამ სესიის დარჩენილ რამდენიმე დღეს და შეიტანს იმ ძირითად რეკომენდაციებს, რომლებიც ვენეციის კომისიამ წარმოადგინა. ვენეციის კომისიას პარლამენტის თავმჯდომარემ მიმართა, რათა მეორე მოსმენამდე კომისიას შეეფასებინა საარჩევნო რეფორმის პროექტი. ევროპელი ექსპერტების მოსაზრებების და რეკომენდაციების განხილვის მიზნით კონსულტაციები მართვალ გუნდსა და ოპოზიციას შორის მომავალ კვირას შედგება.
ამერიკის ელჩი დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ პარლამენტისთვის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის 9 კანდიდატის წარდგენას გამოეხმაურა და განაცხადა, რომ უკიდურესად იმედგაცრუებული ამ ფაქტით, კელი დეგნან იმედს გამოთქვამს, რომ საკანონმდებლო ორგანო შეაჩერებს ამ პროცესს, რადგან არსებითი სასამართლო რეფორმის განხორციელება შარლ მიშელის დოკუმენტზე შეთანხმების სულისკვეთების ნაწილია. ამ შეფასებას მართველი ძალის წევრები გამოეხმაურნენ, ისინი განმარტავენ, რომ სასამართლოსთან დაკავშირებით მართველი ძალა ვენეციის კომისიის რეკომენდაციით ხელმძღვანელობს, რაც შარლ მიშელის დოკუმენტშია მითითებული. The judicial reform. რაც შეეხება სასამართლო რეფორმას, რა თქმა უნდა, ჩვენ უკიდურესად იმედგაცრუებულები ვიყავით, როდესაც იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ კანდიდატების დამტკიცება დაიწყო. ეს ნამდვილად არ შეესაბამება 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთებას. ახლა პარლამენტზეა დამოკიდებული და ამტკიცებს თუ არა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ წარდგენილ კანდიდატებს. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ ჩვენ ყველანი ვიხილავთ პარლამენტის მართველი პარტიისა და ოპოზიციის ერთგულებას მათ მიერ მოლაპარაკების შედეგად მიღწეული 19 აპრილის შეთანხმების ვალდებულებების აღსრულების მიმართ, რომელიც ითვალისწინებს საფუძვლიან სასამართლო რეფორმას, რაც გულისხმობს კანდიდატების წარდგენისა და დამტკიცების პროცესის დროებით შეჩერებას. და თუ ასე არ მოხდა, ვფიქრობ, გაჩნდება კითხვები 19 აპრილის შეთანხმების შესრულებასთან დაკავშირებით. არგუმენტი, რომ ამ კანდიდატების დანიშნა აუცილებელია, თორემ სხვაგვარად სასამართლო სისტემა ჩამოიშლება, არის უსაფუძვლო. საერთაშორისო ექსპერტების ბოლოდროინდელმა დასკვნებმა დაადასტურა, რომ არსებული სამუშაო შესასრულებლად მოსამართლე ის რაოდენობა საკმარისია. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ პარლამენტი სერიოზულად მოეკიდება საკუთარ პასუხისმგებლობას და გააკეთებს იმას, რისი პირობაც დადო 19 აპრილის შეთანხმებით, რაც გულისხმობს მოსამართლების დანიშნვის პროცესის დროებით შეჩერებას, სანამ არ გაიმართება სრული და ინკლუზიური დებატები სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით. შარლ მიშელის შეთანხმებაში წერია, რომ უნდა გაჩერებულიყო მოსამართლეთა დანიშნა, უზენაეს სასამართლო მოსამართლეების დანიშნა, მანამ არსებული წესი არ შეიცვლებოდა. პარალელურად ამ შეთანხმებისა უკვე შეცვლილია არსებული წესი. როგორც ეს შეეხება, როგორც მოსამართლეთა დანიშნვის და კენჭისყრის ღიაობას, ასევე დასაბუთებას, ქულათა სისტემას და ასევე იყო საუბარი ამ შეთანხმებაში, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები შესაბამისად უნდა ყოფილიყო და ეს ყველაფერი გაწერილიყო ვენეციის კომისიაში. აქედან გამომდინარე, ეს პუნქტები, რაც გაწერილიყო ვენეციის კომისიაში, პრაქტიკულად პარალელურ რეჟიმში არის შესრულებული. ამასობაში იქ ეწერა ასევე, რომ არსებული წესის თანახმად არ უნდა ყოფილიყო დანიშნები და მას შემდეგ, რაც შეიცვალა და შეჩერდა ჩვენი შესაბამის გადაწყვეტილებით, შეჩერდა მოსამართლეთა დანიშნა და ეს პრაქტიკულად გაიზიარეს პასუხისმგებლობა სასამართლომაც, მხოლოდ მას შემდეგ განახლდა, რაც ეს წესი უკვე დახვეწილი და შეტანილი იქნა კანონმდებლობაში და თქვენიც, რომ უკვე მას შემდეგაც მიეცათ მოსამართლეობის მსურველებს საშუალება, რომ მიიღოთ მონაწილეობა. მართალია, სულ რამდენიმე კანდიდატმა შეიტანა, მაგრამ ეს საშუალება მათ ჰქონდათ. აქედან გამომდინარე, შარლ მიშელის შეთანხმებით გათვალისწინებული პუნქტები არის შესრულებული და ეს იყო პირობა, სანამ ეს არ შესრულდებოდა, ანუ ვენეციის კომისიის ეს რეკომენდაციები არ შესრულდებოდა, მანამდე არ უნდა განახლებულიყო და მართლაც ასე მოხდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ბუნებრივია ვიმოქმედებთ საქართველოს კონსტიტუციის და კანონმდებლობის შესაძლებლობის. რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღებით ვისმენთ, ვიღებთ კონკრეტულ მოსაზრებებს, ჩვენ გვაქვს ასევე კომუნიკაცია ჩვენ მეგობრებთან და გვექნება შემდგომშიც კომუნიკაცია, რა თქმა უნდა. მთავარი არის ჩვენი ქვეყნის კონსტიტუცია და კონსტიტუციის შესაბამისად უნდა ვიმოქმედოთ ყველა. და აბსოლუტურად ეს ნიშნავს იმას, რომ ყველას მართებს საქართველოში კონსტიტუციის პატივისცემა და კონსტიტუციის შესაბამისად მოქმედება და შესაბამისად ჩვენი ამოსავალი პრინციპი, რა თქმა უნდა, იქნება ჩვენი ქვეყნის მთავარი კანონი. მიმდინარე თემებზე ჩვენს კითხვებს ახლა ანდრი ოხანაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით, ბატონო ანდრი, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში მოდით დავიწყოთ საუბარი იმ შეკრებაზე, რომელიც მიმდინარეობს დღეს ბორჯომში. მართველი ძალა შეიკრიბა, როგორც ვიცით, 10-წლიანი გეგმის განსახილველად. თქვენ მოისმინეთ მინისტრების პრეზენტაციები. პირველ რიგში როგვითხრათ, რა მთავარი პრიორიტეტი გამოკვეთეთ, რაც მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკის გასაჯანსაღებლად და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ამისთვის? მოკლედ ეს რო გითხრათ და შემდეგ სხვა თემებზეც გადავიდეთ. საღამოშვიდობისა თეა, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ საპარლამენტო და სამთავრობო გუნდი შევიკრიბეთ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დავსახოთ ის პრიორიტეტული მიმართულებები,
იმ პანდემიის ფონზე და იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც ქვეყნის წინაშია და ჩვენ საუბრობთ პირველ რიგში იმ პრიორიტეტებზე, როგორც მოკლევადიან პერსპექტივაში, ასევე რაც მთავარია გრძელვადიან პერსპექტივაში და ჩვენ დავსახეთ კონკრეტული გეგმები. მთავრობას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი და კონკრეტული შემოთავაზებები 2030-ის პროგრამისთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნების მთლიანი გუნდი ჩვენი საზოგადოების ინტერესების შესაბამისად სახავს პრიორიტეტებს 10 წლის ფარგლებში, 2030-ის ფარგლებში. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ვემზადებით ერთი მხრივ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის, რა თქმა უნდა, პერსპექტივაში გვაქვს 2024 საპარლამენტო არჩევნების მოგება და რა თქმა უნდა, საბოლოოდ ჩვენ არაერთხელ გაგვიცხადებია, რომ ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერის შემთხვევაში ჩვენ ქვეყნის განვითარებაზე ვიქნებით პასუხისგებელი 2030-ის ფარგლებში და შემდგომ უკვე რასაც გადაწყვეტს ჩვენი საზოგადოება, ეს იქნება უკვე მათი არჩევანი. ამიტომ, რაც შეეხება მიმართულებებს, ეს არის ეკონომიკა, ეს არის სოციალური მიმართულებები, წყალი, გაზი, ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენი საზოგადოებისთვის ყოველდღიურად არის მნიშვნელოვანი საკითხი და მთელ რიგ შემთხვევებში არის ასევე გამოწვევა. საგზაო ინფრასტრუქტურა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება და ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ არის კიდევ დაგეგმილი. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის კიდევ უფრო გაუმჯობესება ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ ნაცნობი იყოს, განუმარტავ იმას, რომ 2013 წლიდან მოყოლებული 10 მილიონამდე შემთხვევა დაფინანსებული და 10 მილიონამდე შემთხვევის ფარგლებში მოხდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით სარგებლობა და 7 მილიარდ ლარამდეა დახარჯული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, არის და იქნება ჩვენი საზოგადოების გამოწვევები. იქნება ეს ჯანდაცვის მიმართულებით, იქნება ეს სოციალური მიმართულებით, განათლება, ეკონომიკა. ამიტომ ეს 10 წლიანი გეგმა ეფუძნება სწორედ იმ ძირითად პრიორიტეტებს, რაც ჩვენ გვჭირდება. თავდაცვის მიმართულება არის ასევე მნიშვნელოვანი მიმართულება და შერიგება და საოკუპაციო თემა და საკითხი, რომელიც არის ჩვენთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევა. ბატონ ანრი, თქვენ ახლა საკმაოდ ოპტიმისტური გეგმა დასახეთ თქვენი ძალისთვის, მართველი ძალისთვის 10 წლიანი, რაშიც ცხადია თქვენი ოპონენტები არ დაგეთანხმებიან, მათ სხვა გეგმები აქვთ სამომავლო არჩევნებთან დაკავშირებით, მაგრამ არჩევნები რომ გადავდოთ, მათ აქვთ ასეთი პრეტენზია, რომ რა დროს 10 წლიან გეგმაზეა საუბარი, როცა მოკლევადიან პერსპექტივაში უნდა დაისახოს გეგმები, როგორ გამოვიდეს ქვეყანა პანდემიური პრობლემებიდან. ამაზე რას უპასუხებთ? რა თქმა უნდა, ოპონენტებს აქვთ საკუთარი დღის წესრიგი, თუმცა ის რომ ისინი არიან ვიწრო პარტიული ინტერესებით ჩაკეტილები და მხოლოდ ვიწრო პარტიული ინტერესებით ხელმძღვანელობენ და არა საზოგადოების ინტერესებით, ამიტომ არიან იქ, სადაც არიან ოპოზიციაში და ამიტომ არაძლევს ჩვენი საზოგადოება მათ იმის შესაძლებლობას, რომ იყვნენ ქვეყნის მართვის სადავეში და სათავეში. აქედან გამომდინარე, მათ რა თქმა უნდა აქვს საკუთარი დღის წესრიგი. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ქართული ოცნების უმთავრესი ამოცანა ყოველთვის იყო ჩვენი მოქალაქე ადამიანი და მისი საჭიროებები, მათი ფუნდამენტური უფლებები და ის გამოწვევები, რომლის წინაშეც ჩვენ ვდგავართ. რა თქმა უნდა, ნომერ პირველი საკითხი ეს არის პანდემია, პანდემიიდან გამომდინარე ეკონომიკური განვითარება, სოციალური მიმართულებით ჩვენი მოქალაქეებისთვის ხელშეწყობა და დახმარება, ჯანდაცვის მიმართულების შემდგომი კიდევ უფრო გაუმჯობესება, სერვისები, რომელიც ჩვენი მოქალაქეებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, უფრო ეფექტიანად, სწრაფად კონკრეტული სერვისების მიღება მნიშვნელოვანი და საინტერესო ხედვები აქვს როგორც ჯანდაცვის სამინისტროს, ასევე იუსტიციის სამინისტროს და ყველა უწყებას აბსოლუტურად, რაც ჩვენი საზოგადოების პრიორიტეტებს მოემსახურება, რა თქმა უნდა. დამეთანხმებით ალბათ, რომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარება და არა მარტო ეკონომიკური განვითარება, ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუტების გაძლიერება შეუძლებელია ჯანსაღი და გამართული სასამართლოს არარსებობის პირობებში, არქონის პირობებში, ან მის მიმართ პრეტენზიების არსებობის პირობებში. აი, თქვენ მაგალითად დღეს გაეცნობოდეთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ელჩის განცხადებას სასამართლოსთან დაკავშირებით. მას ჰქონდა საკმაოდ ემოციური განცხადება, რომ ის იმედ გაცრუებულია იმ პროცესებით, როდესაც იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ წარადგინა კანდიდატები უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობასთან დაკავშირებით, პარლამენტს წარუდგინა და ეს პროცესი გრძელდება მაშინ, როდესაც შარლ მიშელის დოკუმენტი შეთანხმების საფუძველზე უნდა
გაატარდეს და უნდა მოხდეს სრულფასოვანი რეფორმა მართვსაჯულებასთან სასამართლოსთან დაკავშირებით, რომ არ დარჩეს გარკვეული კითხვის ნიშნები ამ მიმართულებით. Რა კონკრეტული პასუხი გაქვთ? ჩვენ მოვისმინეთ მამკამდინარაძის ვრცელი განმარტება ამაზე, მაგრამ ამერიკისაც სხვა პოზიცია აქვს ამასთან დაკავშირებით. Ვით კიდევ ერთხელ გვითხარით, რატომ არ მოდის თანხვედრაში თქვენს მიერ ჩამოთვლილი არგუმენტები და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის პოზიცია სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით? Ну, კიდევ ერთხელ უნდა ითქვას ის, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს ყურადღებით ვუსმენთ, ჩვენ ვიღებთ მოსაზრებებს, ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, ინტენსიური კომუნიკაცია და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან საქართველოს ხელისუფლების თანამშრომლობა არის უმაღლეს ნიშნულზე. ჩვენ მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს საგარეო მიმართულებით და რა თქმა უნდა, აი სამზადისი, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ 2024-ში ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის დასაყენებლად, რა თქმა უნდა, მხოლოდ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან მჭიდრო თანამშრომლობის ფარგლებში განხორციელდება. რაც შეეხება ამ კონკრეტულ საკითხს, ჩვენ ყველა ხელმძღვანელობთ ქვეყნის მთავარი კანონით და რა თქმა უნდა, ყველა პატივსაცემთ ქვეყნის მთავარ კანონში ჩადებულ ფუნდამენტურ უფლებებს და შესაბამისად ჩვენ მოგვიწევს აუცილებლად ვიხემძღვანელებთ აი ამ კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების დროსაც ამ პროცესის ფარგლებშიც, რომელიც დაკავშირებულია უზენაეს სასამართლოსთან, სწორედ ქვეყნის ძირითადი კანონით. Რას გულისხმობთ აი ძირითად კანონში? იმიტომ რომ ქალბატონმა ელჩმა დღეს ისიც განაცხადა თავის განცხადებაში, რომ არგუმენტი მის შესახებ, რომ მოსამართლეების არ დანიშნა გარკვეულ შეფერხებას გამოიწვევს სასამართლო სისტემაში, მან ესე ვთქვათ ერთგვარად დაუსაბუთებლად მიიჩნია და საერთაშორისო ექსპერტების მოსაზრებები მოიყვანა დასკვნები იმასთან დაკავშირებით, რომ საკმარისი რესურსი არსებობს სასამართლო სისტემაში, რომ ეს პროცესი არ შეფერხდეს. სამაგერად უნდა შესრულდეს შარლ მიშელის შეთანხმება, რომლის სულისკვეთება სწორედ იზიარებს, რომ გადაიდოს ეს პროცესი. გაქვთ თუ არა ჩამოყალიბებული პოზიცია უმრავლესობაში, გადაიდება თუ არ გადაიდება კანდიდატების დამტკიცება პარლამენტში? დასაგებია, მადლობა. ქართული ოცნების გუნდი არის თანმიმდევრული და ჩვენ ყველა ნაკის ვალდებულებას ვასრულებთ. ჩვენ ვასრულებთ შარლ მიშელის დოკუმენტით ნაკის ყველა ვალდებულებას, მათ შორის იმ ნაწილში, რომელიც დაკავშირებულია უზენაეს სასამართლოსთან. კერძოდ, თქვენ შარლ მიშელის დოკუმენტში ნახავთ ჩანაწერ, სადაც საუბარია იმაზე, რომ საქართველოს პარლამენტმა უნდა უზრუნველყოს ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინება, რომელიც უკავშირდება უზენაეს სასამართლოს. ეს რეკომენდაციები საქართველოს პარლამენტმა ქართული ოცნების გუნდმა დავაინიცირეთ და მივიღეთ. შეგახსენებთ, ეს რეკომენდაციები შეეხებოდა საბჭოში კანდიდატების პარლამენტში წარდგენას სწორედ სარეიტინგო შეფასების მიხედვით. კენჭისყრა საბჭოში უნდა ჩატარებულიყო ღიად და მესამე საკითხი ეს არის გასაჩირების მექანიზმების არსებობა. ეს სამივე კომპონენტი, რომელიც ვენეციის კომისიამ რეკომენდაციის სახით მოგცა და რომელიც აისახა შარლ მიშელის დოკუმენტში, შესრულებულია. შეგიძლიათ კითხოთ ნებისმიერ ოპონენტს, არის თუ არა ეს საკითხები შესრულებული. ამიტომ ეს საკითხი არის შესრულებული, ასევე შესრულდა ის პირობა, რომ ჩვენ კანონში გავწერეთ, რომ აი ამ ახალი კანონის ამოქმედების შემდგომ, ახალი პროცედურების შესაბამისად, უნდა გამოეცხადებინა საბჭოს ხელახლა ვაკანსია და პირები, რომლებსაც ექნებოდათ სურვი, უნდა შეეტანათ განაცხადი სწორედ აი ამ ახალი რეგულაციების ფარგლებში. ესეც გაკეთდა. ეს პირობა შესრულებულია. შესაბამისად, არ არის საკითხი უზენაეს სასამართლოსთან მიმართებაში, რომელიც ქართული ოცნების გუნდმა არ შევასრულეთ. ამიტომ აქ შეიძლება ნიშანი თქვენს მიერ შარლ მიშელის კითხვის ნიშანი აღარ დარჩება, ასრულებს თუ არა ქართული ოცნება შარლ მიშელის ხელშეკრულების ყველა ვალდებულებას? კიდევ ერთხელ ნახეთ, რაც კი მოცემული იყო უზენაეს სასამართლოსთან მიმართებაში, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები ასაყულიყო კანონში და ასევე ყოფილიყო მექანიზმი ახალი კონკურსის გამოცხადების, ორივე პირობა შესრულებულია. ეს არის ფაქტი და ეს არ არის ჩემი შეფასება. ამიტომ ჩვენ ვასრულებთ ყველაფერს თანმიმდევრულად. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიმოქმედებთ კონსტიტუციის შესაბამისად ყველა პირის ფუნდამენტური უფლების დაცვით, მათ შორის იმ პირების უფლებების დაცვით, ვინც
ამდენი ხნის განმავლობაში გადიოდა გასაუბრებას და მოიპოვეს შესაბამისი მათი კომპეტენციის და კეთილსინდისიერების ფარგლებში პარლამენტში წარდგენის უფლება. ამიტომ ჩვენ ვიმოქმედებთ კონსტიტუციის შესაბამისად და რა თქმა უნდა დავიცავთ ყველა იმ პრინციპს, რაც ჩადებულია კონსტიტუციაში. ეს ინფორმაცია ელჩს არა აქვს, ბატონო ანრი? ეს ინფორმაცია ელჩს არა აქვს, აი თქვენ რაც ჩამოთვალეთ პუნქტობრივად, რომ შესრულებულია ქართული ოცნების მიერ. ჩვენ რა თქმა უნდა მზად ვართ იმისთვის, რომ ქალბატონ ელჩთანაც ჩვენ მეგობრებთან კონდეს შემდგომი დისკუსია და მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა მივაწვით კიდევ ერთხელ ამ ინფორმაციას. კარგი, შემდეგი საკითხი ვენეციის კომისიის და ეუთო ოდირის დასკვნა, აქაც გარკვეული რეკომენდაციები დარჩა საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. ანუ აქ რისთვის არის ხელისუფლება მზად, იქ იყო გარკვეული რეკომენდაციები, რომელზეც აქცენტს აკეთებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, აკეთებენ ამაზე აქცენტს. ანუ მომავალ კვირაში ჩვენ ველოდებით, ხო, დასკვნის ეტაპს საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. აი რა მოხდება ამ რეკომენდაციების გათვალისწინებით? რას გაიზიარებს ქართული ოცნება? რაზე მოხდება პოზიციების და გაზიარება? რა იქნება? რაზე იქნება კიდევ შემდეგ დამატებითი განმარტებების გაკეთება აუცილებელი? აქაც იცით, რომ ქართული ოცნების გუნდმა, რაც განაცხადა ამბიციურ საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით, ეს პროცესი ჩვენ მართეთ ოპოზიციურ ჯგუფებთან ერთად და შევიმუშავეთ კანონპროექტი, რომელიც უზრუნველყოფს უკეთეს საარჩევნო გარემოს და შესაბამისად იქნება უკეთესი ბევრად ვიდრე აქამდე. აქაც ჩვენ ვართ თანმიმდევრულნი. ასევე ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ გავაგზავნით ამ კანონპროექტს ვენეციის კომისიაში და დაველოდებოდით და ასე მოვიქეცით, ჩვენ დაველოდეთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს. ვენეციის კომისიამ შეაფასა მთლიანობაში ეს კანონპროექტი, როგორც პოზიტიური ცვლილებები საარჩევნო საკითხების შემდგომი გაუმჯობესებისთვის. არის ამასთანავე, რა თქმა უნდა, არის მოსაზრებები და შემოთავაზებები კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, მაგალითად 100 მეტრიან რადიუსთან დაკავშირებით გარკვეული საკითხების დაკონკრეტება. საუბარია საუბნო, საოლქო და ცესკოს წევრების არჩევის დროს გარკვეული კრიტერიუმების თუ პროცედურების კიდევ უფრო სხვაგვარად დარეგულირებაზე. არის პროცედურული შემოთავაზებები და გარკვეული საკითხები. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ საკითხებს ყურადღებით გავეცნობით. ყოველ შემთხვევაში არ არის რაიმე ისეთი ტიპის მოსაზრება და რეკომენდაცია, რომელიც გამოიწვევს ჩვენ მიერ შემუშავებული კანონპროექტის ფუნდამენტურად გადასინჯვას. ამიტომ ვამბობთ, რომ არის პოზიტიურად შეფასებული და ამითი მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება საარჩევნო გარემო და საარჩევნო კანონმდებლობა. ჩვენ განვიხილავთ ამ რეკომენდაციებს, სავარაუდოდ ორშაბათს გვექნება ოპოზიციასთან ასევე ამ საკითხებთან დაკავშირებით შეხვედრა. იცით, რომ ეს საკითხები ჩემუშავდა ოპოზიციის ჩართულობით და ესეც პოზიტიურად აქვს დანახული ვენეციის კომისიას, რომ ინკლუზიურად და ჩართულობითი პროცესით წარიმართა ამ ცვლილებების შემუშავება. ამიტომ ჩვენ ორშაბათს გვექნება ასევე პოზიციების გაცვლა ოპოზიციასთან და მხოლოდ ამის შემდგომ გავიტანთ იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე მეორე მოსმენით. კი ბატონო, ბოლო საკითხი დაგვრჩა კიდევ, ვიდრე ჩვენ დავასრულებთ საუბარს. ეს არის ნაციონალური მოძრაობის ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი პოზიცია. მოაწერენ თუ არ მოაწერენ ხელშეკრულებას შარლ მიშელის სახელით ცნობილს. გუშინ გაკეთდა განცხადება თინაბოკუ ჩამოვას მოხრიდან, რომ სადაც გაისმა ასეთი მოსაზრება, რომ ისინი მოაწერენ ხელს. თბილისში სხვა განცხადებები კეთდება, არ მოდის თანხვედრაში. თქვენ თავიდანვე აცხადებდით, მართველი ძალა თავიდანვე აცხადებდა, რომ ნაციონალურ მოძრაობას მოუწევს ამ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა. აი, შეგიძლიათ გითხრათ, აი ამ განცხადებების ფონზე რატომ იყავით მაინც დარწმუნებულები, რომ ეს აუცილებლობა დადგებოდა? ნაციონალური მოძრაობის სიტყვას არანაირი ფასი არ აქვს და არანაირი ღირებულება არ გააჩნია. დიდი ხანია ჩვენი საზოგადოების თვალში ნაციონალური მოძრაობა ჩამოყალიბებულია როგორც დესტრუქციული ჯგუფი, რომელიც ხელს უშლის ქვეყნის განვითარებას და არანაირად არ უწყობს ხელს ქვეყნის განვითარებას. ამიტომ ამ ხალხის სიტყვას არანაირი ღირებულებითი წონა არ გააჩნია. და ეს დასტურდება კონკრეტული ფაქტებითაც ასევე. ეს ხალხი ამბობდა ერთს და შემდგომ ეს სიტყვა მიქონდათ უკან და რა თქმა უნდა მათ არც ქართულმა ოცნებამ, არც ჩვენ, არც სტრატეგიულმა პარტნიორებმა არ მივეცით დესტრუქციის განხორციელების შესაძლებლობა. ამიტომ იყო, რომ ისინი ამბობდნენ ჯერ იმას, რომ პარლამენტში არ შევიდოდნენ, არ მიიღებდა გირაოს ნიკანორ მელია, მაგრამ პარლამენტში შემობრძანდნენ, გირაოს მიიღეს და მიაღებინეს. და ასევე ჩვენ ვამბობდით, თქვენ შეგიძლიათ ეს განცხადებებიც ნახოთ, რომ შარლ მიშელის დოკუმენტსაც ისინი მოაწერდნენ ხელს. ჩვენ ეს ბევრად ადრე ვთქვით, ვიდრე ეხლა ნაციონალურმა მოძრაობამ ეს გააჟღერა. ამიტომ მათ მოუწევთ შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერა აუცილებლად და ჩვენ ასევე მიგვაჩნია, რომ მათ აქვს საკმარისი დრო
რომ ამნისტიის კანონპროექტსა შემოუერთდნენ და მათაც დაუჭირონ მხარი ამ კანონპროექტს და კიდევ ერთხელ მათ მოუწევთ, რა თქმა უნდა, უკან დახევა ამ სიტყვების უკან წაღება და კიდევ ერთხელ გაფორმდება, რომ მათ საუბარს, მათ დღის წესრიგს, რასაც ისინი აცხადებდნენ, არანაირი მნიშვნელობა არ ქონოდა, ეს იყო ყველაფერი ფარსი. თქვენთვის მართველი ძალისთვის მნიშვნელოვანია, რომ ნაციონალური მოძრაობამ ხელი მოაწეროს ამ ხელშეკრულებას? აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ არც ერთ პოლიტიკურ ჯგუფს საქართველოში არ ქონდეს დესტრუქციის შესაძლებლობა. ეს არის მნიშვნელოვანი და არ არის ის მნიშვნელოვანი ქართული ოცნებისთვის, ნაციონალური მოძრაობა ხელს მოაწერს თუ არა. ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ არც ერთ პოლიტიკურ ჯგუფს ქართული ოცნება არ მისცემს დესტრუქციის განხორციელების შესაძლებლობას ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან და რა თქმა უნდა ჩვენ საზოგადოებასთან ერთად. ეს არის ჩვენთვის მთავარი და ამას გავაკეთებთ ჩვენ ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა, ანდრი ოხანაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რეკლამა და რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეებით დაგიბრუნდებით. დაგველოდეთ. ეს არის ქრონიკა 8-ზე. მოაწერენ, მაგრამ არ მოაწერენ. ასეთია დღევანდელი სურათი ნაციონალური მოძრაობის შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერასთან დაკავშირებით. რა იქნება ხვალანზე, ამის პროგნოზირება რთულია, იმის გათვალისწინებით, რომ ამ ოპოზიციურ პარტიას უკვე ტრადიციად ექცა პოზიციების ხშირი ცვლა. ამის მიუხედავად, ამერიკის ელჩი უკვე მერამდენად ოპტიმიზმს მაინც არ კარგავს და იმედს გამოთქვამს, რომ ნაციონალური მოძრაობა სახელმწიფოებრივი ინტერესიდან გამოვა. მაკაბულაძე გვიამბობს ოპოზიციური პარტიის გადაუწყვეტელი დილების შესახებ. იყო საუბარი სულისკვეთებაზე. ჯერ თვითონაც ვერ გარკვეულან რას გულისხმობდა მათი ლიდერი, როცა ვაშინგტონიდან დაანონსა შარლ მიშელის დოკუმენტზე შესაძლო ხელმოწერა. ნაციონალურ მოძრაობაში ზოგიერთი დოკუმენტის მხოლოდ სულისკვეთებას, ზოგიც კიდევ ამავე დოკუმენტზე ხელმოწერის იდეას იზიარებს. თუმცა დღეს თბილისში მყოფი პარტიის წევრების სათქმელი ასეთი იყო: ვისაც არ უნდა შეეცვალა აზრი ამერიკაში, პოლიცაბჭოს გადაწყვეტილებას მხოლოდ ისევ პოლიცაბჭო შეცვლის. სულისკვეთება დღესაც არის ჩვენი მხრიდან ყველა დანარჩენ საკითხზე, რომელიც დევს მიშელის დოკუმენტში. ჩვენ თავიდანვე ჩვენთვის წითელი ხაზი იყო ამინისტიის კანონი, დღესაც ესე ვერჩება. ჩვენ არ ვაპირებთ ხელის მოწერას. ეს გადაწყვეტილება მიიღო ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურმა საბჭომ. ამ პოლიტიკური საბჭოს გადაწყვეტილებას ვერ შეცვლის ვერც ერთი წევრი, თუ არ შეცვალა ისევ პოლიტიკურმა საბჭომ. კოლეგები ოპოზიციიდან კი მზად არიან ძოლი წენა დაივიწყონ და ნაციონალურ მოძრაობას შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერა მოუწონონ, მიუხედავად იმისა, რომ ამავე ხელმოწერისთვის ამ პარტიის ლიდერებმა მათი მისამართით რამდენიმე თვის წინ სალანძღავი სიტყვები არ დაიშურეს. გარმიშელის დოკუმენტი არის ერთადერთი ნათელი სხივი საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის და საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის. ჩვენთვის უბრალოდ წარმოუდგენელია ასეთი მასშტაბის და ასეთი მნიშვნელობის დოკუმენტს, როგორ შეიძლება რომ ხელი არ მოაწეროს რომელიმე პოლიტიკურმა ძალამ. პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ მიშელის დოკუმენტს ყველა მოაწეროს, ხელი ყველა შეუერთდეს, მაგრამ ეს არ არის ჩემთვის საკმარისი პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ მიშელის დოკუმენტი არის სულისკვეთება და მთავარია ბრძოლა მისი რეალიზებისთვის. აი თუ ბრძოლაშიც ერთად ვიქნებით, მაშინ შეიძლება შედეგს მივახციოთ. იმედს არ კარგავს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩიც. კელი დეგნანმა უკვე მერამდენად მოუწოდა ნაციონალურ მოძრაობას, რომ დროა პარტიულ ინტერესებზე წინ ქვეყნის ინტერესები დააყენონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამერიკელ დიპლომატს უჩნდება განცდა, რომ ოპოზიციურ პარტიას არ აქვს პოლიტიკური ნება იმისა, რომ შეთანხმების აღსრულება მოხდეს. ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს იმედი, რომ ნაციონალური მოძრაობა შეთანხმებას მოაწერს ხელს და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნებოდა ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის მხრიდან. მნიშვნელოვანი იყო მათი შესვლა პარლამენტში და მნიშვნელოვანია, რომ ისინი არიან 19 აპრილის შეთანხმებით გათვალისწინებული რეფორმების ნაწილი და რომ ისინი საქართველოს ინტერესს წინ აყენებენ. მომავალ კვირაში ამ საპარლამენტო სესიის ბოლო დღეებში 19 აპრილის შეთანხმებით აღებული ვალდებულებების შესრულებისთვის მნიშვნელოვანი ინიციატივებია განსახორციელებელი. თუ მომდევნო კვირაში ეს საკონსტიტუციო ცვლილებები არ განხორციელდება, ეს კიდევ ერთი მაჩვენებელი იქნება იმისა, რომ არსებობს პოლიტიკური ნების ნაკლებობა შესრულდეს ვალდებულებები, რომელსაც მართულმა გუნდმა და სხვა პარტიებმა თანხმობა განაცხადეს 19 აპრილის შეთანხმების ხელმოწერით. მმართველ პარტიაში კი ოპონენტების მხრიდან სიტყვის კიდევ ერთხელ გატეხვა აღარ უკვირთ. მეტიც ამბობენ, რომ მათ სიტყვას უბრალოდ ფასი აღარ აქვს. ქართული ოცნებიდან ნაციონალურ მოძრაობას დღეს კიდევ ერთხელ შეუთვალეს, რომ დოკუმენტ
დოკუმენტის ხელმოწერაც და ამნისტიის კანონის მხარდაჭერაც მოუწევთ. მათ დაბონეულობას იწვევს ის ობიექტური გარემოებები, რომ ისინი მართლები არ არიან. არცერთ ობიექტურ გარემოებასთან მიმართებაში არ არიან მართლები, იმიტომ რომ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ისინი არ უერთდებიან შალ მიშელის შეთანხმებას. ეხლა რაღაცა გზები ცდილობენ, რომ ამნისტია იქნას მიღებული სინამდვილეში უნდათ, მაგრამ პოზიციონერები თითქოს არ უნდათ, იმიტომ რომ 1000 ჯერ გატეხე სიტყვა და ამ სიტყვის უკან წაღება არ უნდათ, ეხლა კიდევ ერთხელ გატეხონ სიტყვა და აი ესეთ რაღაცა პრიმიტიულ პრინციპებზე არიან და არის მათი მესიჯ ბოქსი აწყობილი. საბოლოო ჯამში მათ მოუწევთ ჩემი აზრით, როგორც ამნისტიას დათანხმება, ასევე მოუწევთ შალ მიშელის დოკუმენტზე ხელის მოწერა. ისინი რა სიტყვიან, ამას არანაირი წონა აღარ აქვს. ეს ხალხი იძახდა ერთს და რეალურად აკეთებდა მეორეს, აკეთებინებდნენ მეორეს და ჩვენ ხომ ბევრად ადრე განვაცხადეთ, ამოიღეთ ჩანაწერები, სადაც ვთქვით, რომ ნაციონალურ მოძრაობას მოუწევს შარლ მიშელის დოკუმენტის ხელმოწერა. მათ აქვთ კიდევ დრო, რომ შეუერთდნენ ასევე ჩვენ მიერ ინიცირებულ კანონპროექტს ამნისტიის შესახებ. არის ის, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები ამ ჯგუფებს დესტრუქციის საშუალებას არ აძლევენ. გახდა თუ არა ამერიკული გზავნილის მიზეზი დასავლელი პარტნიორების საყვედური, მას შემდეგ გაირკვევა, რაც თინა ბოკუჩავა პარტიის თავმჯდომარე ნიკა მელიასთან ერთად ვაშინგტონიდან დაბრუნდება. ნამახან ეს ის მშენებლობის მოწინააღმდეგეებს სოფელ გუმაჩი მერეთის გუბერნატორი შეხვდა ზვიად შალამბერიძის თქმით. ნამახვანში პროტესტის გადასატანად სახელმწიფო აქციის მონაწილეებს 13 ალტერნატიული ლოკაცია შესთავაზა. მისივე განმარტებით ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი გუშინ ევროკავშირის მედიაციით გამართულ შეხვედრას. ეგრეთ წოდებული რეიონის ხეობის მცველები ხვალა ადგილებს მოინახულებენ და ამის შემდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას, დათანხმდებიან თუ არა შეთავაზებულ რომელიმე ლოკაციაზე კარვების გაშლას. მანამდე კი კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ. მათი მოთხოვნა და პირველი პროტესტის კერაზე დაბრუნება იყო, თუმცა გუბერნატორის განმარტებით აღნიშნული მიწა კომპანიის სახელზეა რეგისტრირებული და ამ საკითხზე დავა მიმდინარეობს. სამეტი ლოკაცია შევთავაზეთ სოფელ ჟონეთში და ნამოხვანში აქციის მონაწილეებს და მათ განაცხადეს, რომ დაათვალიერებენ პირველ რიგში ამ ტერიტორიებს და მხოლოდ მას შემდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას. ეს იქნება გადადგმული წინ ნაბიჯი იმისთვის, რომ მედიაციის პროცესი გაგრძელდეს, მოხდეს შეხვედრა და უკვე შემდგომი საკითხები, რაც რჩება გადასაწყვეტი, ამაზე უკვე ვიმსჯელოთ. ყველა მიმართულებით გვაქვს გარკვეული პროგრესი. ასე შეაფასა ნამახვან ჰესის პროექტის შესახებ მდინარე მედიაციის პროცესის მეორე შეხვედრა ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ დავით თვალაბეიშვილმა. შეხვედრაზე განიხილეს ისაკითხები, რომელთა მოგვარებაზეც მხარეები ევროკავშირის ენერგეტიკული გაერთიანების მონაწილეობით ერთი კვირის წინ მედიაციის პირველ შეკრებაზე შეთანხმდნენ. ამ კვირის განმავლობაში სამი მიმართულება იყო, რაზეც მთავრობას უნდა გადაედგა კონკრეტული ნაბიჯები. პირველი იყო დეესკალაციის თემა, ყველაზე მწვავე თემა რაც არის. როგორც მოიხსენება, მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება და კედელი, რკინის კედელი იქნა გუმათიდან დემონტირებული, გაიხსნა გზა. თუმცა იმისთვის, რომ პროტესტის მონაწილეებმა შეძლონ ხეობაში, იმისთვის გვჭირდება კიდე დამატებითი სამუშაოები. ამაზე იყო დღეს საუბარი. კონკრეტულად საუბარია იმაზე, რომ მოიძებნოს ტერიტორია, სადაც მოხდება კარვის განთავსება და პროტესტის ადგილმდებარეობა. რაც შეეხება COVID ქრონიკას, ქვეყანაში ვირუსი კიდევ 769 ადამიანს დაუდასტურდა, მათგან ორი შემთხვევა ინდური ახალი შტამია. დელტას სახელით ცნობილი შტამი საქართველოში სულ 20 პირს აქვს დადასტურებული. გამოჯამრთელდა 460 ვირუს, ბოლო 24 საათში 17 ადამიანი ემსხვერპლა. მსოფლიოში კი კორონავირუსის 400,000-ზე მეტი ახალი შემთხვევა დადასტურდა. შედეგად გლობალური სტატისტიკა უკვე 179 მილიონს მიუახლოვდა. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ცნობით, ახალი შემთხვევების 9%-ზე მეტი სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაზე, მეტწილად ინდოეთზე მოდის. მეორე ადგილზეა ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკა. შეერთებულ შტატებში დღეში 12-13,000 შემთხვევა დასტურდება, რაც 2020 წლის მარტის მაჩვენებლებს შეესაბამება. ინფიცირების შემთხვევები შემცირებულია ევროპის ქვეყნებში. ესპანეთსა და საფრანგეთში დღეში 5,000-ზე ნაკლები ინფიცირებული ადამიანი რეგისტრირდება. იტალიაში 1,500-ზე ნაკლები. ევროპის უმეტესი ქვეყანა საზღვრების გახსნისთვის ემზადება.
გასული კვირის განმავლობაში მსოფლიოში COVID ინფიცირებულთა რაოდენობა 2 მილიონ ნახევრით მოიმატა. მართალია, მაჩვენებელი შარშანდელ ამ პერიოდთან შედარებით დაბალია და ზოგ ქვეყანაში მინიმუმამდეც დაეცა, მაგრამ ეპიდვირთარება მაინც რთული ჩება ინდოეთსა და სამხრეთ ამერიკის ზოგიერთ ქვეყანაში. ამას ეგრეთ წოდებული დელტა შტამი ემატება, რომელიც უკვე გამოცხადდა დომინანტ ვერსიად. გამოსავალი კი ჯანმოს თქმით, მეტი ვაქცინა და მეტი ვაქცინირებული ადამიანია. სექტემბრისთვის თითოეული ქვეყნის მოსახლეობის სულ მცირე 10%-ის ვაქცინაცია, წლის ბოლოსთვის სულ მცირე 40%-ის, ხოლო შემდეგი წლის მეორე ნახევრისთვის 70%-ის ვაქცინაცია ჩვენი გლობალური მიზანია. ეს არის მნიშვნელოვანი ეტაპი, რომელსაც ერთად უნდა მივახციოთ, რათა პანდემია დასრულდეს. ინფიცირების შემთხვევები შემცირებულია ევროპის ქვეყნებშიც. ევროკავშირი მომავალი თვიდან COVID სერტიფიკატების ამუშავებისა და ტურიზმის აღდგენისთვის ემზადება. თუმცა საფრანგეთი გაერთიანების ქვეყნებს სიჩქარის ნაცვლად მეტად კოორდინირებული მოქმედებისკენ მოუწოდებს. საჭიროა უფრო მჭიდრო კოორდინირებული მოქმედება. საზღვრების გახსნა და ტურისტული ინდუსტრიის ამუშავება ძალიან კარგია, მაგრამ ეს კიდევ უფრო მეტ ყურადღებას მოითხოვს. აუცილებელია წესების სტანდარტიზაცია, რათა ვირუსის ხელახალი იმპორტი არ მოხდეს. სიფრთხილე რომ საჭირო, ამის მაგალითია პორტუგალია. ლისაბონი დღეღამეში 130 ახალი შემთხვევის დადასტურების შემდეგ 3 დღით ჩაიკეტა. გონივრული იქნებოდა ადამიანები რეგულაციებს რომ იცავდნენ. მაშინ გამკაცრება საჭირო აღარ იქნებოდა. არ ვიცი რას უშველის 3 დღე, მაგრამ ჯობს ახლა დავიცვათ წესები, ვიდრე ეს სიტუაცია დროში კიდევ უფრო გაიწელოს. 26 ივნისიდან ღია სივრცეში პირბადი სტარების ვალდებულების გაუქმებას გეგმავს ესპანეთი. შესაბამისი ინიციატივის მინისტრთა კაბინეტისთვის წარდგენას ქვეყნის პრემიერი 24 ივნისს გეგმავს. როგორც თავად ამბობს, შეზღუდვების შემსუბუქების შესაძლებლობას ვაქცინაციის ხარისხი განაპირობებს. ესპანეთში მოსახლეობის თითქმის 1/9 ვაქცინის პირველი დოზით უკვე აცრილია. ერთად ყველაფერ შევძლებთ. წელსულ ტოლვითა მსოფლიო დღე ამ სლოგანით აღინიშნება. თარიღი საქართველოში ბოტანიკურ ბაღში სოლიდარობის მარშით აღნიშნეს. ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს პარლამენტის თავმჯდომარემ, საქართველოში გაეროს მუდმივმა წარმომადგენელმა, სხვადასხვა ქვეყნების ელჩებმა, საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციებმა. დღესდღეობით მსოფლიოში ომის, ძალადობისა და ადამიანის უფლებების დარღვევის გამო იძულებით გადაადგილებულ პირთა რაოდენობა 82 მილიონზე მეტია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენთანაც აღინიშნება ეს დღე, რადგან ჩვენ სამწუხაროდ ჯერ კიდევ ჩვენ საქართველოში გრძელდება ოკუპაცია, ყავს იძულებით გადაადგილებული პირები, ოჯახები, ჩვენი ვალი არის ყოველთვის შევეცადოთ მაქსიმუმი გავაკეთოთ, გვერდში დაუდგეთ და გავადვილოთ მათ ცხოვრება და რაც ყველაზე მთავარია, ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ მივაღწიოთ სტატუს კოს, რომ დაუბრუნდნენ ისინი თავიანთ ოჯახებს. ამიტომ მონაწილეობა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის, საფრანგეთის ელჩის, სხვა ელჩების მონაწილეობა და ზოგადად საერთაშორისო საზოგადოების ხარდაჭერა ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია. დღეისათვის უამრავი ადამიანია მსოფლიოში, რომელმაც კონფლიქტების გამო სახლები დატოვეს. ესენი არიან მამაკაცები, ქალები, ბავშვები, მოხუცები. გასული წლის განმავლობაში ამ სავალალო ვითარებაში 80 მილიონი ადამიანი აღმოჩნდა და მიმაჩნია, რომ ამის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის სოლიდარობის გამოხატვა. სამწუხაროდ ასეთივე გამოცდილება საქართველოსაც აქვს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ვაჩვენოთ მათ, რომ ჩვენ მათ გვერდით ვდგავართ. It is a real honor to be here. ჩემთვის დიდი პატივია, რომ დღეს შევუერთდი ტოლვილთა მსოფლიო დღის აღნიშვნას. ამერიკის შეერთებული შტატები არის ერთ-ერთი უდიდესი კონტრიბუტორი ჰუმანიტარული დახმარებისა ტოლვილების და კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობისთვის. საქართველოს მაგალითზე, მხოლოდ გასული წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაახლოებით 3 მილიონი დოლარი გამოყო იძულებით გადაადგილებულ პირთა და კონფლიქტებით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად. მართლაც მნიშვნელოვანია თარიღია დღეს, როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ ამ პრობლემის სიმწოვეს და ასევე მნიშვნელოვანია დახმარება ამ საზოგადოების მიმართ. და ბოლოს კიდევ ერთხელ თქვენი გულისხმიერების იმედი გვაქვს. 37 წლის კობა ალხაზიშვილის კვლავ საზოგადოების დახმარება სჭირდება. სამკურნალოდ თურქეთში გამგზავრება მას უკვე მეორედ მოუხდა. ბოლო დღეების განმავლობაში მისი მდგომარეობა დამძიმდა. ამჟამად ის რეანიმაციაში მართვით სუნთქვაზეა და ზვირადღირებული მკურნალობის კურსის ჩატარება სჭირდება. კობა ალხაზიშვილი სწრაფად პროგრესირებად ავთვისებიან სიმსივნეს უკვე 9 წელია ებრძვის. პოსტკოვიდური პერიოდში მას ბრონხის სიმსივნე განუვითარდა, რაც შემდგომ თავის არეში და ფილტვებზე გავრცელდა. დახმარების მსურველებს თანხის ჩარიცხვა შეგიძლიათ ანგარიშის ნომრებზე, რომელიც ეკრანზეა მითითებული. ასეთი იყო დღისა და კვირის მთავარი სიახლეები. მე შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.